დღეს მინდა გაჩვენოთ ნივთი, რომელიც არა მხოლოდ თქვენ ჯანმრთელობაზე იზრუნებს, არამედ შეიძლება თქვენი პატარა ბიზნესის დასაწყისიც გახდეს. ეს არის იოგურტის მოსამზადებელი აპარატი, რომელიც ამაზონზე ერთ-ერთი ბესტსელერია. რატომ არის ეს ნივთი კარგი საქართველოში გასაყიდად? ჩვენთან ნამდვილი ცოცხალი ჯანსაღი იოგურტის პოვნა რთულია. ეს აპარატი ოჯახებს აძლევს საშუალებას თავად აკონტროლონ ინგრედიენტები, ყოველგვარი კონსერვანტებისა და შაქრის გარეშე. სახლში მომზადებული იოგურტი ბევრად იაფი ჯდება, ვიდრე მაღაზიაში ნაყიდი. ვინც სახლში მომზადებულ ნატურალურ პროდუქტებს ყიდის, ამ აპარატით შეუძლია პერსონალური, დაფასოვებული იოგურტების წარმოება დაიწყოს. ამაზონზე ამ აპარატის ფასი თავის ჩამოტანიანად დაახლოებით 200 ლარი გამოდის, მაგრამ ჩინურ საიტებზე შესაძლოა კიდევ უფრო იაფად ნახოთ. ეს იოგურტის აპარატი ნამდვილი აღმოჩენაა ქართული ბაზრისთვის. ხელმისაწვდომი ფასი და მაღალი ხარისხი ერთ ნივთში. ვფიქრობ, მისი ჩამოტანა და რეალიზაცია მომგებიანი იქნება. თქვენ რას ფიქრობთ, იყიდიდით თუ არა ასეთ აპარატს? და აქვე კომენტარებში დამიწერეთ თქვენი აზრით საქართველოში რა ეღირება ეს აპარატი, რა ფასად გაიყიდებოდა აქ. ბოლოს მინდა გთხოვთ ჩვენი გვერდის გამოწერა და კომენტარებში ეგეც დამიწერეთ, რამდენად საინტერესო იქნება თქვენთვის მსგავსი კონტენტი რო გავაგრძელო და მსგავსი ვიდეოები ისევ ჩავწერო.